Маскарисада და მასტოფერი საკითხთან დაკავშირებული ხარვეზები განიხილეს თელავში დემოკრატიის ჩართულობის ცენტრში. Საგაბელო კომპანიების ნაწილმა დისკუსიაზე აღნიშნა, რომ მათ საკუთარ პროგრამაში მაუწყებლების განთავსების გამო ტექნიკური პრობლემები შეექნა. ხოლო მაუწყებლებმა საგაბელო ტელევიზიებს ეთერში ტრანსლირების მოთხოვნის შესახებ შესაბამისი ინფორმაცია არ მიეწოდეს. შეხვედრას ესწრებოდნენ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და მედია ექსპერტები. მათი შეფასებით ხარვეზების დიდი ნაწილი მოგვარებულია. ხარვეზები, რა თქმა უნდა, არის აემ კანონის ნორმების ამოქმედებასთან დაკავშირებით. ძირითადი არის სწორედ ის წერილობით მიმართვის რეკომენდაცია, რომელიც კომისიამ გასცა. დემოკრატიული კომისიის რეკომენდაციის თანახმად ყველა ტელევიზია ვალდებული იყო წერილობით მიემართა საკაბელო ოპერატორისაც და გაეცვალათ მათი ინფორმაციები და უშუალოდ სიგნალების თაობაზე. და მეორე პრობლემა არის ის, რომ ტექნიკური საკითხი უნდა გადაჭრას მაუწყებელმა, კონკრეტულმა ტელევიზიამ თუ საკაბელო ოპერატორმა. კონკრეტულად იმპერიემა, რომელიც ამ პროგრამაში ჩართულები მათ წარმოგვიდგინეს ამ კანონის შესახებ და გაგვასწრეს როგორც ევროპული ისე ამერიკული გამოცდილება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გაგრძელდება ეს ურთიერთობები, იმიტომ რომ ტელევიზიამ ხალხისთვის უნდა იფიქრო, ხალხისთვის უნდა იმუშაოს.